Google Chrome-ის ცხელი კლავიშები ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან ჩქარად გვიწევს ხოლმე მუშაობა, გადასვლა, გადმოსვლა კლავიშების დახმარებით მოგიხსენებათ და მით უმეტეს Google-ის Chrome-ის პანჯარაში ბევრი ტაბი გვაქვს და ეს ჩქარი მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. მე გიორგი ვარ დათიკიშვილი და მოდით ნახოთ თუ რომელი ცხელი 10 კლავიში შევარჩიეთ. Control N გახლავთ პირველი ცხელი კლავიში, რომელიც საერთოდ ახალ Google Chrome-ს გახსნის. Როგორც ხედავთ, აი ეს არის უკან გაიხსნა ახალი პანჯარა, უკან არის გახსნილი უკვე ძველი ვერსია. ხოლო თუ Control Shift N-ს დავაწყობთ, მაშინ ეს უკვე ხსნის ინკოგნიტო რეჟიმს, რეჟიმი, რომელიც არ დაიმახსოვრებს თუ რომელ ვებ გვერდზე შეხვედით ან რა გახსენით. ასევე გვაქვს მაგალითად Control Tab-ი, Control Tab-ი გახსნის ახალ ტაბს, მაგალითად ეს შეიძლება ბოლში გაიხსნება და რაიმე მოძებნოთ რაც გაგიხარდებათ, მაგრამ ასევე გეტყვით რომ აი თუ მაგალითად ამ ტაბს დახურავთ და მიხვდებით რომ არ უნდა დაგეხურათ, Control Shift Tab-ს დააწყობთ და ის ისევ აღდგება. ასევე გვაქვს ღილაკები Control Page Up-ი და Page Down-ი, რომელიც გვეხმარება რომ მომდევნო ტაბებში გადავიდეთ და ასევე გვაქვს ღილაკები, რომელიც არის Control Shift Page Up Page Down-ი. ხა რას ნიშნავს Control Shift Page Up Page Down-ი? მასზე ხელის დაჭერის შემთხვევაში დააკვირდით თვითონ ტაბი იცვლის პოზიციას. ტაბზე არ გადადის, არამედ ტაბი უცვლის ადგილს მის მარჯვნივ ან მარცხნივ მდგომ ტაბს. Ну, შეგიძლიათ გამოცვალოთ მოკლედ ადგილები და პრიორიტეტები განსაზღვროთ თქვენი სურვილის მიხედვით უცბად. ასევე გვაქვს ღილაკები, რომელიც გახლავთ Control 1-იანი პირველი ტაბი, Control 2-იანი მეორე ტაბი და ასე შემდეგ Control 8-ის ჩათვლით გადადის ღილაკები ტაბიდან ტაბზე. ხოლო Control 9 კი აბსოლუტურად ბოლო ტაბზე გადავა, ანუ რამდენიც არ უნდა იყოს, სულ ბოლო ტაბზე გადავა. გვაქვს ასევე ღილაკი Alt მარცხენა და მარჯვენა ისრები, რაც გულისხმობს აი წინა პანჯარაზე გადასვლას და მერე ისევ წინ გადმოსვლას, ანუ გულისხმობ აი ამ back ღილაკებს, ხო, აი მაგალითად რო შევედით და დაუშვათ ავირჩიეთ რაღაცა ვიდეოები, მაგალითად დავაჭერეთ ამას და ახლა გვინდა რომ უკან გადავიდეთ, Alt-ი და უკანა ღილაკი და გადმოვიდეთ აქეთ. მადლობა კიდევ. Alt-ი და მარჯვენა ის არის და გადავედით ისევ შიგნით, სადაც ვიყავით ასული. მოკლედ ეს გახლავთ Alt-ი და ისრები და ასევე ბოლო ყველაზე ცხელი კლავიში ეს გახლავთ უკვე Control W, რომელიც დახურავს უშუალოდ იმ ტაბს, რომელიც არის გახსნილი. აი მაგალითად ეს ტაბი თუ აღარ გვინდა, Control W და გადავედით. ასევე შეგვიძლია როგორც გახსოვთ შეუცვალოთ, მაგალითად გადავიდეთ ანუ Control Page Up Page Down-ით და აი თუ ეს აღარ გვინდა მაგალითად Control W-ით დავხუროთ. მადლობა ყურადღებისათვის, არ დაგავიწყდეთ გამოიწერეთ ჩვენი არქი, დაგვისვით თქვენი შეკითხვები და ჩვენ აუცილებლად გიპასუხებთ. დროებით.